წარსულში არსებობდა მოსაზრება, რომ ორსულ ქალს კბილების მკურნალობა გაურკვეველი ვადით უნდა გადაედო, რადგან ანესთეზია, სხვა სედაციური საშუალებები თუ მედიკამენტები ცუდად იმოქმედებდა ნაყოფზე და ორსული იძულებული იყო მოეთმინა ტკივილი. საბედნიეროდ დღეს მსგავსი მიდგომა აღარ არსებობს. ორსულებისთვის არა მხოლოდ უსაფრთხოა სტომატოლოგთან ვიზიტი, არამედ აუცილებელია როგორც დედის, ისე ბავშვის ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად. ლიკა გოგილაშვილი ქირურგი პარადონტოლოგია. სტომატოლოგიის ცენტრ ალბიუსში მრავალი წელია მუშაობს და აქტიურადაა ჩართული უწყვეტი პროფესიული განვითარების პროგრამებში და პროფესიული საზოგადოების აქტივობებში. ყოველდღიურად უამრავი პაციენტის ჯანმრთელობაზე ზრუნავს და განმარტავს, რომ სტომატოლოგთან ვიზიტი ორსულობის დაგეგმარების პერიოდში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. პირისგრუს მოვლა ძალიან მნიშვნელოვანია ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე და განსაკუთრებით ორსულობის დროს. თუ ორსულს არ ჰქონია ვიზიტი სტომატოლოგთან ბოლო 6 თვის განმავლობაში, მე ან გინეკოლოგმა იგი უნდა გადაამისამართოს კონსულტაციაზე. სტომატოლოგთან ვიზიტის დროს მნიშვნელოვანია განისაზღვროს მკურნალობის გეგმა, თუ რა შედეგს გამოიწვევს მასზე უარის თქმა ან მკურნალობის დაწყება. ორსულობის დროს ჰორმონალური ცვლილებები ვითარდება როგორც სისხლში, ასევე პაროდონტის ქსოვილებში და გრძელოვან სითხეში, რაც პაროდონტოპათოგენების გამრავლებას უწყობს ხელს. დამტკიცებულია, რომ ორსულობა გინგივიტის მიზეზი არ არის, გინგივიტის გამომწვევი არის ბაქტერიული ბიოაპკი. ანთების სიმპტომები კი დაკავშირებული არის ჰორმონალურ ცვლილებებთან და ჰიგიენის არასრულფასოვანი მდგომარეობის და არსებული გინგივიტის გამწვავების ფონზე ვითარდება. ორსულობის მესამე-მეოთხე თვეზე სისხლდენა, ჰიპერემია და შეშუპება იმატებს, მერვე თვეზე პიკს აღწევს, ხოლო მეცხრე თვეზე კლინიკური სიმპტომები კლებულობს. ორსულობის დროს თქვენი და თქვენი შვილის ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვანია ჯანმრთელი პირის ღრუ გქონდეთ. კბილების მკურნალობისთვის ყველაზე კარგი პერიოდი ორსულობის მეორე ტრიმესტრია. თუმცა უამრავი შემთხვევაა, როდესაც პაციენტს აქვს ჩივილები პირველ ან მესამე ტრიმესტრში. ამ შემთხვევაში განსაკუთრებული სიფრთხილით ხდება მისი კონსულტაცია და მკურნალობა გინეკოლოგთან შეთანხმებით. პაროდონტოლოგიური მკურნალობა უმჯობესია ჩატარდეს ორსულობის მეორე ტრიმესტრში ან მესამე ტრიმესტრის პირველ ნახევარში. კბილების გრძილ ზედაწმინდა კი შესაძლებელია ორსულობის ნებისმიერ ეტაპზე. სტომატოლოგთან ვიზიტის დროს საყურადღებოა ორსულის პოზიციის სწორად შერჩევა, ანუ სტომატოლოგიურ სავარძელში მოთავსება. სტომატოლოგთან ვიზიტის დროს ორსულის პოზიცია სტომატოლოგის სავარძელზე განსხვავებულია. ორსულობის მესამე ტრიმესტრში ნაყოფი დიდია და ორსულისთვის მოუხერხებელი არის ხანგრძლივად სტომატოლოგის სავარძელში მოთავსება. ქვედა ღრუ ვენაზე ზეწოლის შედეგად შესაძლოა განვითარდეს ჰიპოტენზია და შედეგად ცნობიერების დაკარგვა. პრევენციის მიზნით შეგვიძლია მარჯვენა მხარეს მოვათავსოთ ბალიში, რათა მოხდეს ორსულის სხეულის მარცხენა მხარეს გადახრა და ქვედა ღრუ ვენაზე ნაყოფის ზეწოლის შემცირება. ნატალია ჯალაღონია 8 თვის ორსულია და ხშირად სტუმრობს სტომატოლოგიურ ცენტრ ალბიუსს, რომლის წარმატების საწინდარიც გამოცდილი და მაღალკვალიფიციური კადრების, მაღალტექნოლოგიური აღჭურვილობის, უახლესი ცოდნისა და სასიამოვნო გარემოს ერთობლიობაა. თითოეული კმაყოფილი პაციენტი კი მათთვის დიდი სტიმული და мотиваციაა. პირის ღრუს ჰიგიენა ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც უკვე არა მარტო შენ თავზე ზრუნავ, არამედ ზრუნავ ნაყოფზეც. ზოგადად სტომატოლოგებთან საკმაოდ ხშირად დავდიოდი, გეგმიურად ასე ვთქვათ, და ორსულობის დაგეგმვამდეც და ორსულობის პერიოდშიც მქონდა ვიზიტი. ალბიუსი არის ადგილი, სადაც გულწრფელად შემიძლია ვთქვა, რომ აქ მოსვლა არის ბედნიერება, იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა, თვითონ პერსონალი არის იმდენად დადებითად განწყობილი, რომ ნებისმიერი შიში იმ წამსვე გიქრება. თან, როდესაც იცი, რომ მოდიხარ პროფესიონალთან, რომელმაც თავის საქმე ძალიან კარგად იცის, ამ შემთხვევაში ხარ ძალიან მშვიდად, იმიტომ რომ რეალურად იცი მიიღებ იმ შედეგს, რაც უნდა მიიღო ნებისმიერი სტომატოლოგიური манипуляციის შემდეგ. ასე რომ მე ყველა ორსულს ვურჩევდი აუცილებლად, როდესაც თუნდაც იქამდე სანამ დაგეგმავთ ორსულობას და ორსულობის პერიოდში აუცილებლად მივხვდეთ სტომატოლოგთან, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თქვენ ზრუნავთ არა მარტო საკუთარ თავზე, არამედ ზრუნავთ თქვენს პატარაზე. ორსულობამდეც და ორსულობის შემდეგაც და როგორც უკვე თავადაც დარწმუნდით, ორსულობის პერიოდშიც. ჰიგიენური ჩვევების ერთგულება და სტომატოლოგთან რეგულარული ვიზიტები ჯანსაღი ღიმილის შენარჩუნების აუცილებელი პირობაა.
ღიმილისა, რომელიც ალბიუსის ენაა, ენა, რომელიც ყველას ესმის.